მოგესალმებით ჩემო მეგობრებო არხსეიც გემ და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Clash Royale tournaments. ვითამაშებთ ამ დექით, უბრალოდ ამ დექით კი არა და ამ დექით ვითამაშებთ tournaments. ერთი წაგება მაქვს. მოდით გავაკეთოთ ჩვენი მეორე ბეთლი, ნუ ამ ვიდეოში პირველი ბეთლი და ჩემი ლეველის მოწინააღმდეგე შემხვდა, რაც ძალიან კარგია და რა ვიცი. მოდით გავუშვათ ჩვენ აქ არაფერი არ გავუშვათ. ჯანდაბა Dart Goblin-ი გავუშვა და Mega Minion-ი რატომაც არა. ძალიან კარგი დექი არის, მეგობრებო, დამიჯერეთ და გამოიყენეთ ეს დექი გიშვებთ ყველა შემთხვევაში. მე და დანარჩენები არ ვიცი და Dart Goblin-ი წინ წავიდა ჯანდაბა. ჯანდაბა მეგობრებო, Dart Goblin-ი წინ წავიდა, რო არ წასულიყო წინ უფრო კარგი დიმეჯი მივიდოდა, მაგრამ ეხლა ძალიან კარგი დიმეჯი მივიდა და ბალონმა ჯანდაბა. მეთქი მეორედ დაარტყა ბალონმა. და ძალიან გამიხარდა აქ რა თქმა უნდა ჩვენი ვიზარდი არ ვინერვიულოთ, იმიტომ რომ სანერვიულო არაფერი არ არის. აქ ჩვენ გავუშვათ ჩვენი ეროები და დავდეფეთ მშვენიალურად ჩვენი მისი შეტევა, რაც ძალიან კარგი არის. Dart Goblin-ს არ გავუშვებ, რათა ვიცი რომ ისევ და ისევ დრაგონების შემოტევა იქნება. თუ რამე Mega Minion-იც მეყოლება ძალიან მალე და აქ მოდით სკელეტონების არმია გავუშვათ ჩვენ, რათა დავდეფოთ მისი ჰოგი და ვერაფერი ვერ დაგვაკლო ჩვენ ჰოგმა. Lava Hound-იც ყავს ამ დექში. Wins ფიქრობს რომ Lava Hound-ი ძალიან ცუდი ქარდია. აპდეითების შემდეგ Lava Hound-ი ძალიან ძლიერი არის. არ ვიცი რატომ. აქ მაშინ ჩვენ Dart Goblin-ი გავუშვათ, რატომაც არა და ჩვენი Mega Minion-ი მეგობრებო. და ჯანდაბა მილაგავს მეგობრებო. მაგრამ ვიზარდი მოკვდა, კი მოკვდა. მაგარია თან ძალიან და მოდი ჩვენ ახლა ჩვენი ლავალონის დექის, უბრალოდ ლავალონი გამოვიყენოთ ეს ტაქტიკა. და სამ ქროუნზე უბრალოდ ვეცდები მეგობრებო მე წავიდე. Fireball-ი გავუშვა, ჩემ ლავასაც მოხდა, არაფერი არ არის. აქ ვიზარდი ჩვენ გავუშვათ, რათა დავდეფოთ მისი ვიჩი, იმიტომ რომ ვიჩი იქნება ჩემთვის მართლა პრობლემა და იმედია ინფერნოსთან ეგეთ ჯანდაბას არ გავუშვებს. გავუშვათ ჩვენი ბალონი, ვიცი რომ არ არის დრო, იმიტომ რომ დაგვაგვიანდა ძალიან, მაგრამ აქ რეიჯი არის საჭირო მეგობრებო. და იმედია რეიჯი მივამალე და ბალონმა აიღო მისი ერთი თოვერი, რაც ძალიან კარგი არის და ვიზარდმა გაანადგურა მეგობრებო ინფერნო, რაც ძალიან კარგი არის. აქ Mega Minion-ი და ლავა ისევ გავუშვათ ჩვენი ლავა, რომელიც ძალიან კარგი ქარდი არის, როგორც უკვე გითხარით და Fireball-ი ჯანდაბა, მაგრამ მე კიდე ერთი ვიზარდი მყავს და ეხა ბალონზე ვაგროვებთ მეგობრებო ელექსირს. თუმცა უკვე ლავა გარდაიცვალა რა. მოკვდა მეგობრებო ლავა. და ესე იგი აქ Dart Goblin-ი არის საჭირო და მეგობრებო რას ვიზავთ? აქ ეროვები და Mega Minion-ი. ჯანდაბა მიჭედავს ძალიან სასტიკად. სკელეტონ არმია და გამოვასწორებ მეგობრებო მეორე შეტევიდან ამ ლაგებს. თუმცა მეგობრებო, იმიტომ რომ მოვიგეთ მეგობრებო ეს შეტევა უკვე ნახდად. აქ გავუშვათ ჩვენ მაინც ჩვენი რეიჯი, ავაღებინოთ ალბათ მეორე თოვერი, თუმცა არ გვინდა. და რავი. მოვიგეთ ხო? კი მოვიგეთ მეგობრებო ეს შეტევა და გავაკეთოთ მოდით მეორე. მოდი ჩვენ ახლა მეორე შეტევა გავაკეთოთ და 8 ლეველის მოწინააღმდეგე, რაც ძალიან კარგია. როგორც დაინახეთ მე წინა 8 ლეველის მოწინააღმდეგე გავანადგურე. ეხაც იმედია მოვიგებთ. გასაგებია მეგობარო, Giant Skeleton-ი გავუშვა, მე აქ Skeleton არმიას გავუშვებ და მე დავდეფავ იმედია მის Giant Skeleton-ს, თუმცა მაინც მოხდება ალბათ ჩემ თოვერს მისი ბომბი და ეგრეც იქნება. კი მოხდა მეგობრებო, მაგრამ ამაზე არ მოვიწყინოთ, იმიტომ რომ Lava Hound-ი ყავს ჩვენ და ბალონი, რაც ძალიან კარგია, თან რეიჯის ქვეშ უბრალოდ დანადგურებენ ყველას და ყველაფერს. რაც ძალიან კარგია და რაც ძალიან მომწონს, ლავალონს რითი დადეფავს ძალიან მაინტერესებს. ელექსირებიც მას უკვე აემატა, 10 ელექსირი აქვს და ბალონს გავუშვებ. უკვე მე 9 ელექსირი მაქვს, ამიტომ მე აქ ბალონს მივაყოლებ, ასევე მივაყოლებ მეგობრებო ჩემ ვიზარდს და ჯანდაბა დრაგი გავუშვა ბალონზე, რაც ძალიან ცუდია და ჯანდაბა იმედია დააკლებს ერთმანეთს ბალონი და ეგრეც მოხდა, ძალიან საკაიფოა და მეორე დააკლებს, არა მეორედ ვეღარ დააკლო, მაგრამ არაფერი არ არის ეგ თან ბალონის ბომბაც იმოქმედა მის თოვერზე, რაც ძალიან მომწონს მეგობრებო, რაც ძალიან კარგია ნახდათ და ლავალონების ნაშიერები, ასე ვთქვათ, აკლებენ ძალიან კარგ დარტყმას და შეიძლება აიღონ თოვერი. და ეგრეც მოხდა ჩვენ ავიღეთ ლავალონით მისი თოვერი და რავი ავიღეთ ძალიან კარგია. 1-0. და ვნახოთ ერთი Giant Skeleton-ი რას გამიკეთებს. აქ ეგრევე მაშინ ჩვენ არა ჯანდაბა.
მაინც სკელეტონ არმია გავშვათ. მაინც. აი ეგეთი ადამიანი ვარ მე, მაინც ორმედებით და ნახეთ ვულკინმა ვერ გააჩერა სკელეტონების არმია და ჯაინტ სკელეტონის ბომბაც არ მოხვედრია ჩემ თოვერს და ისევ ლავალონის ტაქტიკა უნდა გამოვიყენო მისი მარჯვენა თოვერის სასაღებად და ჯანდაბა მინიპეკა გავატარო თუმცა რითი უნდა დავდეხო მოდით მე აქ ლავა ჰაუნდს გავუშვებ მაშინ ამ იყოს ეგ თოვერი მეგობრებო მინიპეკამ მაინც მარჯვენა თოვერს ავუღებ იმედია არა 100% უნდა ავუღოთ წესით აქ მაშინ ჩვენ გავუშვათ ბალონი ასე გავუშვათ მეგა მინიონი დარტ გობლინი ეროები აქ აუცილებლად ჯანდაბა რა აი ყველაფერი რა კარგად მიდიოდა მაგრამ რა უშავს ჯანდაბა ვიზარდი რაც უდადგილას გავუშვი და რეიჯი არის აქ საჭირო მიდი ბრო რეიჯ მიდი გეხვეწები და მეგობრებო მოვიგეთ ეს შეტევაც ალბათ კი არა და 100%-იანად უნდა მოვიგოთ ეს შეტევა და ნახოთ მეგობრებო იმედია მინიპეკას რა თქმა უნდა მინიპეკა გავუშვა აქ სკელეტონების არმია რა თქმა უნდა მეგობრებო და ეს ხელი მოვიგეთ ეროები ძალიან გვიან გავუშვა და მაინც ლავა ჰაუნდი გავუშვათ აქ და ეს შეტევაც მოვიგეთ ძალიან მაგარია ამ თურნამენტს ალბათ მე 12 ლეველამდე დავდექავ 12 ლეველამდე ავიღებ უფრო სწორედ და მოდით რავი მე ამაზე დავამთავრებ ამ ვიდეოს თუ მოგეწონათ და ლაიქეთ აუცილებლად გამოიწერეთ ახლა და მეგობრებო მოდით ავიდეთ რავი 6 ლაიქზე ავიდეთ რადგან 56 გამომწერი მყავს და ალბათ ეს არ არის ძალიანად ბევრი და გემში დავებით მე ამაზე ნახვამდის მეგობრებო